ფიქრობ, რომ ღირსებაზე უფრო გნობიერები ვართ მოზარდები რა. ჩემს მეგობარს ქონდა ერთი ეგეთი ფაქტი, რომ ჩემთვის რაც იყო ჩემთვის პატარა და უმნიშვნელო მაგალითად ყურადღება მიაქცია რა და მაგისთვის გახდა ძალიან დიდი პრობლემა. ანუ ერთი ბავშვი ჩემი მეგობრების წრიდან ეხლა რა ვთქვა, ეს თამამად იცნობდა რა, ცოტა დიდი იყო თან. დაახლოებით ესე მეცხრე კლასში იქნებოდა რა არის რა. და ცოტა თავად ისმევს ხოლმე ეს მოკლე შორტები აცვია, ესე ტოპები, ამოღებული მაიკაც ხომდა ეგე რა. და ზუსტად ეგ არის, რომ ერთი ჭორი გავრცელა და ერთმა დიდმა ქალმა სოფელში რა, რომ რაღაცა ცუდი არის, რა ეგოგო და სხვანაირი თვალით რომ ეყურებინათ სოფელში რა ამ გოგოსთვის. თესოფეს რომ მოედო ეს ჭოები და რაღაც. მე უკვე ამ გოგოს რომ გაიკო, გაიკვირვა რა. Ну рато ар ჯერ უსამართლობის გრძნობას დაეუფლა რაც ანუ ღირსება შეხვასთან არის და კავშირში როცა შეგილა ხოლმე რომ უსამართლობის გრძნობა ხო გეუფლება და რაღაცა ვერ მიხვდა რა რატო იმიტომ რომ იმისთვის ეს ჩაცმულობა და რაღაცა ჩაურებრივი ის იყო რა და ეს ბავშვი ასე რომ ვთქვა დაითრგუნა რა და უფრო საკუთარ თავში ჩაკეტილი გახდა იმიტომ რომ ანუ თავის თავში მოძებნა პრობლემა და განა იმას ფიქრობდა რომ თავისი არაფერი ბრალი არისო უფრო და დაკარგა თავის თავის წმენა რა თავის თავში დაჯერებული აღარიყო ეშენია ამ ხალხის კრიტიკის და კიდე იმის ეშენია რომ აი სოფელში კიდე ჭორობა არ დაიწყო ჩემაზრზეო და რახმე ხა უკვე სხვანაირად ერთი ყურებენ ბავშვს ასე თქვა ცოტა თამამით ჩაცმულობის გამო ცოტა ისე უყურებენ ხოლმე რა მაგრამ ჩვენ მეგობრებში როგორც ყოველთვის სულ ყოველთვის მომხდენთ ხოლმე მე ვფიქრობ რომ ანუ სხვა ადამიანს არ შეუძლია შემილახოს ღირსება იმიტომ არ აქვს სხვას ჩემი განსჯის უფლება და ეს არის ყველა ადამიანში სხვანაირი და გამოიხატება სხვადასხვანაირად ადამიანის განათლების და ღირებულებების მიხედვით და რა თქმა უნდა გარემოპირობებში თუ როგორ გარემოპირობებში ცხოვრობს ადამიანი არსებობენ ორი ტიპის ბავშვები ოჯახში დაჩაგრული ბავშვები რომლებიც გარეთ გამოდიან და ცდილობენ დაჩაგრონ თავის თანატოლები ან ვინც შეუძლია რომ დაჩაგრონ ანუ არ აქვს მნიშვნელობა დიდი იქნება პატარა იქნება გოგო იქნება ბიჭი იქნება მთავარი ანუ მას შეულახონ ღირსება და ამით თავს ბედნიერად გრძნობენ და არსებობენ ცოტა აზრზე მოსული ბავშვები რომლებიც ამ ყველაფერს უგულველყოფენ და ცდილობენ ესეთი რაღაცები, ანუ აღარასდროს აღარ მოხდეს და შეუშალონ ხელი ასეთ რაღაცებს. მე მეორე კატეგორიის ბავშვებში გავდივარ, ანუ ბავშვებიდან არ მეყარდა ხოლმე უსამართლობა და თუსად ასეთი უსამართლობის ფაქტი ხდება, ანუ არსად არ გავჩუმდები და ყველგან შევეწინააღმდეგე და დავიცავ სამართალს. ანუ მართლა არ მოველოდებოდი ამ ადამიანისგან, იმიტომ რომ სულ მარტოზის რაღაცნაირად არის და ანუ ხშირად ვცდილობთ ხოლმე რომ შევიდეთ კონტაქტში, მაგრამ თვითონ უარს ამბობთ. შექმნა Facebook გვერდები, სადაც ჩვენი სახელი და გვარები იყო. შემდეგ ამ აკაუნთით გვიწერდა, ჩემს მეგობარს უწერდა ცუდ სიტყვებს. ცუ ინფორმაცია იყო ეს. იტყუებოდა და უღირსიტყვებს წერდა. ისეთი სიტყვები ეწერა და ჯერ, ანუ აზრზე ვერ მოვედი, იმიტომ რომ მართლა ვარც მეგონა ვიღაცა რა ისეთ სიტყვებს დამიწერდა და ვერც წარმოვიდგენდი, თან ისეთი დაბნეული ვიყავი ძალიან დაღლილიც და აი ვაფშე ვერ წარმოვიდგენე და არავისთვის არ მითქვია ეს ჯერ. შემდეგ მთელი დღე სევნერულობდი, გულზე მომხვდა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ისეთი სიტყვები ეწერა და იმდემანახა ეს კომენტარები, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანი ეწერა ეს კომენტარებიც და ვერ მანახა და ძალიან ნერვიულე მაგაზე. მასწავლებელს ვერ უთხარ ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ისეთი სიტყვები ეწერა, რომ წამეკითხა მასწავლებელთვის და უცხენოდა. და დაწერა ეს ყველაფერი ვიღაცამ ჩემ ფოტოს კომენტარებში. ჩემს მეზობლად გადმოვიდა ერთი ბიჭი, რომელიც იყო სულ სხვა ეროვნების, ანუ არ იყო ქართველი, იყო თურქი. არ იცოდა კარგად ქართულ და ვერ ლაპარაკობდა. ანუ და ამის გამო უჭირდა საზოგადოებასთან ურთიერთობა, ანუ ჩვენთან, ბავშვებთან. თამაშიც არ უნდა დახოლმე. მაგრამ მე მინდა თუ რა ეთამაშე, იმიტომ რომ რაღაც ჩემს ახალი იყო და
მომწონდა, ანუ ის ბავშვი თუ კარგი იყო, კონტაქტურიც იყო თვითონ. მაგრამ რადგან ანუ არ იცოდა ენა, როგორ უნდა დაგულაპარაკებოდა, არ გამოდიოდა ხოლმე გარეთ. დაუძახეთ. თავიდან არ დოდა გამოსვლა და მე ვუთხარი, რომ დედამისს ეთქვა, რომ ძალიან ვთხოვ თქო რა, არ თამაში და გამოიდეს თქო. მე ესე მოხდა, რომ გამოვიდა ეს ბავშვი. მაგრამ იქ ერთი ჩვენს მეზობლად ცხოვრობდა ერთი მდიდარი ბავშვი, ძალიან თავში ჰქონდა რაღაც ავარდნილი, ასე რომ ვთქვათ, და დაუწყო ამბავს დაცინო, იმიტომ რომ არ იცოდა და ვერ გველაპარაკებოდა. კივიგებდი რაც უნდოდა, მაგრამ მაინც და მე ეს ბავშვი მდენად გამწარდა, რომ დაცინო და ცუდად ელაპარაკებოდა, რომ საერთოდ აღარ გამოდიოდა ხოლმე. არც უნდოდა, რომ დედამისი დაგულაპარაკებოდა, ან დედამისის ხრიდან ისულიყო ჩვენი ამბავი და სულ ჩაიკეტა. სკოლაში აღარ უნდა დაძასვლა. ძალიან ფრთხილად უნდა მოექცეთ მოზარდთა ჩამოყალიბების პროცესს. ფრთხილად მოქცევაში იგულისხმება მეტი გარკვევა, მეტი საუბარი მათთან. ხშირად არის რომ ჩვენ არ გვესმის ისინი რას მიიჩნევენ ღირსების შემლახვალ ქცევად. გონია რომ როგორც ჩვენ აღვიქვამთ ღირსების შემლახვას, ისინიც მსგავსად აღვიქვამენ და ზოგჯერ გონია რომ ეს არ არის მნიშვნელოვანი. მაგალითად, თუ კი პატარა ადამიანი მოზარდი გვეუბნება, რომ როდესაც ჩემზე ლაპარაკობენ იმას, რაც არ შეესაბამება სიმართლეს და მე ღირსება მელახება, ეს ჩვენთვის შეიძლება გაუგებარი აღმოჩნდეს და ვისურვოთ რომ ამბავშმა ეს დაივიწყო. რადგან არ არის ჩვენთვის ხელშესახები ეს როგორც ღირსების შემლახავი ქცევა. მაგრამ მე ვიტყოდი ასე რომ როგორც თქვენთვის მნიშვნელოვანია თქვენი პროფესიული ღირსება, როგორც თქვენ ხართ გარკვეულ როლში მშობლისა, მასწავლებლის, მოქალაქის ან სხვადასხვა როლის წარმომადგენლებს ზანდებით, ასეთივე როლში არიან ბავშვებიც. ისინი როლში არიან მეგობრებთან, როლში არიან თავის მშობლებთან და მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია რას ვიტყვით მასზე. რას იფიქრებენ, როგორი შთაბეჭდილება გვაქვს მასზე, რას ფიქრობთ და მნიშვნელოვანია რომ ხედავდნენ მზად ვართ თუ არა, გავიგოთ მათი ნათქვამი, რომ მათ რა გონიათ, რა არის ღირსება და რას ელოდებიან ჩვენგან. თუ ღირსების შელახვას იგრძნობენ, როგორ იქნებიან? იქნებიან მარტო, იქნებიან დაკარგულები. მათთვის ეს არის მნიშვნელოვანი, ყოველ წუთა შეიძლება ამაზე ფიქრობდნენ და მათი ღირსების დასვა ჯერჯერობით ჩვენ შეგვიძლია უფროსებს, მათთვის ახსნა თუ რა არის ღირსეული ჩვენ შეგვიძლია და ისიც რომ მათი ღირსება დავიცოთ ჯერჯერობით ჩვენზეა, თუმცა ისინი სწავლობენ და ჩვენ უნდა მივეხმაროთ ამ სწავლაში.